Argeto, Kamarjoba, Abarashvebit, Me Vagete Pehaj Adeps. Ucebucepta, Barda i Harsheba, Mirenas Bardi, Sup, Izganu, Pesegi, Șețu, Hebulior, Tisau, Puniam, Hops. Mandarini da portocali, n-am chelat mandarini. Romel, mă gândeam. Mandarini. Am avut mașină, obrala spre cei mai mici. Da, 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 Gavalului, uite, dar bilda, bilia, uite. Da, uite, de șocolată, pasta, da, blesc, am luat hova, da, micete. Ai, senior, racuia. De racuia. Hova, unde bi șerul de vars? De da, da, mă uit, o să-i spun. 7 days. Ho, racuia. Croasa. Croasa, nica, ți-o mer, tot ce mă. Croasa, ne bine, la uite, ce vreți. Sigur, dar m-a uitat
Smetana, cartoșca. Aba sunit tu ekneba mandar. Sunit iau kai. Zan kai. E khabar di sub se khaver movastreb, mara sanam skolidan mokhvat, ubet pakitebuli da bsheba. Da skolaje mena qavi, qavis planas tarebier. Da to khelovneba gaq? Kho. Kho. Ce-a dat la cheie? Cucio. Am dat un lucru, dar am dat un lucru. Am dat un lucru. Lasă-mi să te spun, da? Lasă-mi să te spun. Tu, cea-cea. Nu mi-aș lua. Ara, niște lua. Cea-cea, când i-a dat la creștere, rima si za. Ara, spirit. Victorul are 80 graduri, dar cea-cea, ăsta spirit, i-a dat 80 graduri. Spirit, da. Da. Spirit, i-a dat cea-cea de. Aba nahi tu ar gamokiva, mașini uqidot ap tiakshi arali problema. Svedasnis ise. A, mamigona sheileboda. Aba nahi tu erti ar gamokiva, mașini mere uqidot. Zaadno isits minda rakhvia nishaturi. Sheileba gaxnas, mara zalyan tsudar. Ha, aba. Deci, cu ce bici am era jobia? Să-ți adi de da. Ha? Să-ți adi de da, să-ți adi.
ერთბავშვს მოაქვსო დიდი სახატავი ნაბორიო და მეთქი სადაც იგნები როგორი მძიმეა მეთქი და კიდე სახატავი ნაბორი დიდი უშველებო და დედა ატრევსო და მეთქი სასყალი დედა განამართლა დედა ატრევს არ ვიცი დენა სამაროდო დედა ატრევს ხო ესე გამიგე დენა ხე რა ერთი ბუშტი შეგრით არის ხო ნახე ბუშტი რო არის ყოსა ის უნდა ქნა გამოგდის რამე? კი. ცოცხლდება? ცოცხლდება. პიჩკუც უნდა გამო. ჭამე-ჭამე მანდარინი. კანიშოჩი. შენ რა გაჭამო? პატარა ჭადები გამიკეთა, ბაია ჭადები. კაი ყოლი მაგდა შეჭამე. კარგი? კამილასთან უნდა ყველაფერს შეთანხმება. მისი არაფერს არ ჭამო. აღიარე ახლა. რამდენჯერ ვთქვი რომ არ არის საჭირო მეთქი და გაგეცდა და მაინც. ეს ერთი. ეს იყო მირენა თქვი რა რომელი იყო? კომპიუტერზე. კომპიუტერის მონიტორი რო ბავშვების ოთახში დაკიდა. ეს ერთი. რო ვთქვი მეთქი არ დაჭირდებათ მეთქი და არ დაკიდოდა. აი ორი დღის წინ მოაცილა იმიტომ რომ მართლაც არ ჭირდებოდა ბავშვს ვერ იხმარეს ფაქტიურად იმიტომ რომ ტელეფონები აქვს. კიდე? ეს ერთი რაც ბოლო დროს იყო. დანარჩენი გაიხსენე, ხა დანარჩენები არ გაიხსენე, ხო. ერთი მაინც გაიხსენე რომელი? მე რა გაიხსენა. მე რაღაცაც მახსოვს. და მე რა გავხსენე, მე რამე ვითხარი მე. ესე არ გააკეთეთ, ხო, ასე გააკეთეთ, ხო, და მაინც ესე გამოვიდა როგორც მე ვარ. რა თქმა უნდა, სიყარულო. მამა იცი და დამთაცმეტყლარი ანი და 20 ანი. 11 დისკურბა. 11. თითო. ბრბალარი მეგონა. რა. სახატავი რეული უნდა და. აპერი კიდე მიკიდე, კიდე მიკიდე. სამხელა ბაჭული მომეს. ატრიფუცელია. ატრიფუცელია. ატრიფუცო, ანუ ასამ ფორმატის ატრია რა. ილაპარაკე გამოთული ქართული. ეს რა წერაქართულად მიც რა დაწერე? წავშალე, მე რა თამდა. და ხო და რა სიტყვა იყო, ვერ მახსოვს. შიშიანები. შიშიანები. ანუ მოიც როგორ უნდა? შიშიანები. შიშრები და შიშიანებიო დაწერა. დედა. აი просто რამდენი ქართულია. ჩინურ ქართულ. შიშიანები. დაწერა მილენამ დღეს რაღაცა ხზულებას წერდა და დაწერა. ხზულება. იგივეა. ხრილი. ამ შიშრების მაგივრად დაწერა სიტყვა შიშიანები. ვითომ და პაზია ბაიარი და შიშიანები რვე უჩიც მიწერია. ვაიმე. რა სიტყვა ხო ქართულის მასწავლებელი? ეს გუშინდელი კლასში გავაკეთე. შიშიანები. ეს ბავშვი საიდან მომიდა ვარი ყვის? ჩინეთში არა საქართველოს ჩინეთში. დედა ჩინეთში განა ესეთი იქნებოდი. ის იცი ჩინეთში რამდენი ასოა ჩინურში და ბავშვები როგორ სწავლობენ? ასოები არ არის იეროგლიფები არა. იეროგლიფი, ну რაც არის იეროგლიფი. ათასი. ყველა სიტყვა ნიშნა ერთ ან უბრალოდ თითო იეროგლიფი ნიშნავს ერთ სიტყვას. და რა წარმოგიდგენ რამდენი სიტყვაც არის იმდენი იეროგლიფია. და იმდენი იეროგლიფი უნდა ისწავლო როგორ იხატება. შენ უბრალოდ ინტერნეტში ნახე და დახედე როგორ იხატება. კიო, კი. უბრალოდ ნახე როგორ იხატება. კიო, კი. აუ, ეს ლაპარაკობენ თითქოს. შენ გონია, ის როგორ რჩულია? ძალიან რთულია, დედა. ნახე რა კანდაკ მიხატა. და მე იტყვი თურმე რა. ადგილი ყოფილა ქართულიო. რუსული ვისწავლე უკვე, რუსული ვისწავლე უკვე, რა მინდა.
მეთქმები ინგლისურა და უყურე მეთქი. ჩვენ დროს რომ ასეთი ყოფილიყო. აღარ გამიცი. ამ გარდა ცხოვრება. პროფესორები გამოვიდოდი. ეხლა ისწავლე. დებილობას უყურებს მაინც და მაინც ყოველთვის. ბავშვების უაზრო თამაშებს და ყვირილებს და წივილებს. ეს ყვირილებს და წივილებს თამაშობს. უყურე რა საჭიროა იმას? Da, am o lăsare să deliți robot șipna. Și vă am o lăsare cu cor. Bele, e mi-e zonina, vinte, mă plăpară, vinte, se da mea, ca niște, da prada, ia pe cruci, de căiat, da se părea de atunci. Mire. Ai nahas atunci de chamas han. Coache da parcare. Ჭადი და პაილი და ციფილი ღვინო. გემრიელად მიირთვით, გემრიელად მოამზადეთ. გიყურეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი, გემშვიდობები დროებით, კარგად იყავით, მიყვარხართ, ბევრი ლაიქები და კომენტარები, დაბლა დაბლა დროებით.